მოგესალმებით, ეთერშია გურიის ახალი ამბები. Სტუდიაში თქვენთვის ნინო ვაშალომიძე მუშაობს. ოზურგეთში ძაღლის მიერ დაკმელილი მცირეწლოვნის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. Მას დღეს კლინიკა კარაბს მედლაინში ურთულესი ოპერაცია ჩაუტარდა. Შეგახსენებთ, რომ 5 წლის და 2 წლინახევრის ძმები სოფელ მერიაში მიტოვებულმა პიტბულმა დაკმინა. Განსაკუთრებით მძიმეა უმცროსი ბავშვის მდგომარეობა. Მისთვის კრიტიკული ახლა ოპერაციის შემდგომი 48 საათია. Მძიმე შემთხვევა ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ მერიაში მოხდა. Ბავშვს თავს მიტოვებული ძაღლი დაესხა. Როგორც ცნობილია, ბავშვებთან ერთად დედა იმყოფებოდა, როცა მათ ძაღლი თავს დაესხა. თვითმხილველობის თქმით, ცხოველი მეტის მეტად აგრესიული იყო. ბავშვის დაკმენა მოახერხა და მისი კლინიკაში გადაყვანის შემდეგ უკვე უმცროსი არასრულწლოვანი დაკბინა. ბავშვი უგონო მდგომარეობაში იპოვეს. Მას თავის ქალაზე და კისრის მიდამოებში მძიმე დაზიანება აქვს მიყენებული. სამომავლოდ მას კიდევ 2 ოპერაცია დასჭირდება. Ძიმეთა თავი ბავშვი უკან მხარე ბავშვი ამძრალია ბავშვს. Რანაირად და კისერში. ჭიშკათან იყო ბავშვი გაუღია. ჭიშკარი და ეგრევე ეცაო ბავშვი ბორსო და იმასკენა. ჯერ უფროსე უკვინია და მერე ამაზე. პატარაზე 2 წლისაა. ხოჩის ძაღლია გადმოგდებული ყავს ვიღაცა საბაც ჩვენ ახან ჩვენთან არა აგი მაგე ჩვენ სამეზობლოში მაგე ძაღლი არა. კიდევ აქ არის ეს ძაღლი? კიდე აქ არის, მეზობელს აგერ ახლობის ეს მას წევს აგერ რაშით ბალკონში. ანუ არავის არ წაუყვანია ჯერჯერ? არ წაუყვანია ჯერ. Და მიჩვეული ყავს რომ პურით რომ არ წავიდეს სადმე სპეციალურად რომ მოწაიყვანონ და ჯერ არავინ არ მოსულა. დედა იყო ეზოში, არის პატარა შესასვლელი. ჩვენებურად ჩუკას უძახიან. ხა ეზოს გვიდა თურმე და ბავშვები იქვე ყავდა. ერთი რო დაკბინა და საშველად მიმართა ყველას მეუბრუნებულზე მეორეც დაჭმული ვეღარ გამოარქვა ხელიდან და ამდილას ფოტო ვნახე ბავშვ საერთოდ თავზე ქალი ხორცი არა დაჭმულია თელი თავი და ძალიან ძიმე მდგომარეობა. Მაგი ერთ-ერთი ინციდენტი მაგ. ზაღლი, ქუჩის ზაღლია თუ ვინმე? ქუჩის ზაღლი, ქუჩის, შემჩნეულია, მაწანწალა ზაღლია. ქუჩის ზაღლი აგერ დარბოდა, ხან ჩემი გო ბავშვი წეიყვანა ერთი ბაღიდან, აგერ დეეტეკა შეჭამა ფეხებზე უკვე. გეიქცა სახში. წეიყვანეს ოზურგეთში, ნემსეს გასაკეთებელ ჩამოვიდა და მეორე ბავშვი ზოში ჭამდა. კიდო кай, კიდო მეზობელმა დაინახა, თორე შეჭამდა მთლიან. მეტი რა არის? ირო მარმის ისულობა, თქვენ ხომ იცით? ნატოიან გამეაკიდა მანქანით მოკლა. და მიმართეთ ამ სპეციალურ სამსახურს ან ვინმეს გარდა? არ ვიცი, ვიზდურეკეს, ჩემი გო ზაღლი აგერომცებს ვიცი და ახლა ვიზდურეკეს, გაზდურეკეს მე არ ვიცი. ოზურგეთში მიუსაფარი ძაღლების აღრიცხვის შედეგების პრეზენტაცია გამართა. ნახეთ თემის დეტალები ჩვენ სიუჟეტში. გურიის სამოქალაქო ცენტრის ორგანიზებით შეხვედრა გამართა, რომელიც მიუსაფარი ძაღლების თემას კიდევ ერთხელ მიეძღვნა. Უფრო კონკრეტულად ორგანიზაციამ პრეზენტაციის სახით გაგვაცნო ქალაქ ოზურგეთის ტერიტორიაზე არსებული მიუსაფარი ძაღლების რაოდენობა, რომელიც რამდენიმე დღის წინ მოხალისეების დახმარებით დათვალეს. აღრიცხვის შედეგად ამ მონაცემებით ქალაქ ოზურგეთის ტერიტორიაზე 1292 ძაღლია, ქუჩის 641, ხოლო ოჯახის 651. აქედან სტერილური მხოლოდ 15%. გურიის სამოქალაქო ცენტრმა ოქტომბრის თვეში მიუსაფარი ცხოველების თემაზე სტრატეგიის დოკუმენტი შექმნა. ამჯერად ქალაქის ტერიტორიაზე ცხოველების დათვლა უზრუნველყო. გურიის სამოქალაქო ცენტრის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ საკითხი მეტად აქტუალური მასშტაბურია და ამ ყველაფერში ადგილობრივი თვითმმართველობა აქტიურად უნდა ჩაერთოს. ჩვენი ორგანიზაცია მესამე წელია ძაღლების მართვის საკითხზე მუშაობს. წინა თვეში ჩვენ მოსახლეობას წარმოდგინეთ მიუსაფარი ძაღლების მართვის სტრატეგია, თუ რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას ძაღლების პრობლემის შესამსუბუქებლად. სამწუხარო ძაღლების მართვის პრობლემა დღითი დღე უფრო მძიმდება და დღითი დღეს საშინელ შედეგს ხედავთ ამისას. მიუსაფარი ცხოველების მართვა გახლავთ ადგილობრივი მუნიციპალიტეტის კომპეტენცია ნამდვილად. მან უნდა დაადგინოს შინაური ცხოველების მოვლის და ყოლის წესები და მან უნდა განსაზღვროს ნაბიჯები, როგორ უნდა იმართოს მიუსაფარი ძაღლები, თუმცა ამ დრომდე სამწუხაროდ არც ერთი ნაბიჯი ამ თვალსაზრისით არ გადადგმულა. ამასთანავე აქვე დავწერ, რომ ჩვენმა ორგანიზაციამ და ჩვენმა საინიციატივო ჯგუფმა 2021 წელს, ანუ 2 წლის წინ შეიტანა პეტიცია პრობლემით დაინტერესების შესახებ ადგილობრივ საკრებულოში.
პრობლემები და სამწუხაროდ პეტიცია ჯერ კიდევ არ განხილულა. ყველა დღე, როცა ჩვენ ამ პრობლემის გადაწყვეტაზე მუშაობას არ ვიწყებთ, არის დაგვიანებული და დაგვიანებულია უკვე რამდენიმე წლით, იმიტომ რომ ძაღლების პრობლემა არ არის ახალი და რამდენიმე წელია ძალიან წვავეთ დგას. აფხაზეთში გმირულად დაღუპული თამაზ მალაზონიეს ნეშტი მშობლიურ სოფელს 32 წლის შემდეგ დაუბრუნდა. 28 წლის ახალგაზრდა აფხაზეთში საკუთარი ქვეყნის დასაცავად 1991 წელს წავიდა და მალევე გმირულად დაიღუპა. 28 წლის თამაზ მალაზონია პირველი შეტაკების დროს სოფელ განთიადის მისადგომებთან დაიღუპა. ახალგაზრდა მამაკაცი აფხაზეთში სამშობლოს დასაცავად წავიდა. მისი დაღუპვის ამბავი კი ოჯახმა ერთი კვირის შემდეგ შეიტყო. ისეთი ომი იყო, მაგრამ მაგ წერილები არ არსებობდა. მაგ თავი თუ გადარჩებოდა, ეგ იყო. ერთი კვირის შუალედში რა, წასვლიდან ერთ კვირაში. მოვიდა დაღუპვის ამბავი. პირველი შეტაკება რომ მოხდა გაგრა განთიადის მისადგომებთან. ძალიან წინააღმდეგი ვიყავით მაგის წასვლის, მაგრამ თვითონ იყო ნარერი, რომ უკან არიხებდა არაფერზე. რო იყო და ეს აკეთებდა იმას. ბევრი მიბრძოლეთ, მაგრამ ვერანაირად ვერ შევაჩერეთ. მივდივარო და დამთავრდა. ეს იყო მისი ბოლო სიტყვები და გაგვეპა უბრალოდ დილით. ჩვენ რომ ყველაფერი ვითომ მოგვარებული, დილით უკვე აღარ დავთ. როგორც ყველა პატრიოტი თვითონაც ასე წავიდა ომში. უნდოდა რომ ქვეყანას გამოდგომოდა და მისი სახელი დარჩენილიყო და დარჩა სახელი. რა თქმა უნდა განვიცადეთ ეს ძალიან. ძებნაც დავიწყეთ. სოხუმში ძალიან ხშირად მიდიოდა ჩემი мама მთილი, ძმაც, მამიდაშვილიც. აი ეს თავზე ეყრებოდათ ეს ბომბები ხვის საშუალებით გადადიოდნენ გემით, მაგრამ იქამდე ვერც მიაღწიეს და ვერც მიცვალებული ინახა. დავიტირეთ ტანსაცმელი და გვაქვს სასაფლაოზე მისი სურათი დედის და მამის გვერდში, მაგრამ სამარხი არ იყო იქ. უბრალოდ სურათი იდო სასაფლაოზე. ოჯახისთვის ამ ტრაგედიაზე საუბარი დღემდე ძალიან რთულია. მით უმეტეს მას შემდეგ, რაც გმირის ნეშტი სოფელს დაუბრუნდა და ჭრილობები 32 წლის შემდეგ არამარტო ოჯახს, მთელ სოფელს განუახლდა. უკვე რო ჩამოიყვანეს ნეშტის სახით, ჩავედით თბილისის საკათედრო ტაძარში, მიმდინარეობდა ორდღიანი სამოქალაქო პანაშვიდი. იმის შემდეგ ჩვენ მქონდა არჩევანი, თუ სად დაკრძალავდით ნეშტს. რა თქმა უნდა, ჩვენ ოჯახმა ვისურვეთ ჩვენი საგვარეულო სასაფლაოზე დასაფლავება. გაუახლდა ფაქტიურად ყველას ყველაფერი. ჩამოსვენების დღეც აქ საღამოთ ჩამოვიყანეთ. ძალიან დიდი ემოციები იყო. მთელი სოფელი მართლა, მთელი ეზო სავსე დაგხვდა დიდი ემოციებით. თამაზ მალაზონიას ნეშტი აფხაზეთიდან ჩამოსვენებულ სხვა მებრძოლების ცხედრებთან ერთად სამების საკათედრო ტაძარში იყო დასვენებული, სადაც საზოგადოება მათ ხსოვნას პატივი სამოქალაქო პანაშვიდზე მიაგო. თამაზ ლომჯარიას 2014 წელს ვახტანგ გორგასლის სახელობის ორდენით მიენიჭა, რაც ოჯახისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. 2014 წელი იყო. ჩვენს ბიძიას თამაზის ყავდა мама ცოცხალი და ერთ დღესაც გვირეკავენ. ჩემ მეუღლეს ვირეკავენ და გვეუბნებიან, რომ სასწრაფო თბილისში ვართ ჩასასვლელი და რა თქმა უნდა ჩავედით. და ამაზე კარგი ეს საჩუქარი შეიძლება იყოს ჯილდო. ვახტანგ გორგასლის პირველი ხარისხის ორდენით დააჯილდოვეს ბატონი თამაზი, რამაც ბაბუამ ძალიან გაახარა. დიდი ტრაგედიის მიუხედავად ოჯახში სიცოცხლე იმედით და პატრიოტული შემართებით გრძელდება. ამის ნათელი სიმბოლო გმირი ბაბუის სახნია, პატარა თამაზ მალაზონია. ახლა ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის დროა. ახლა მთელი მსოფლიო გვიყურებს და ამ მომენტს ერთად უნდა შევხვდეთ. ჩვენ თქვენთან ვართ ყოველ ნაბიჯზე, თქვენთან ვართ დღეს და ხვალ ბოლომდე გამარჯვებამდე. ამერიკელმა და უკრაინელმა თავდაცვის და უსაფრთხოების მაღალ ჩინოსნებმა ერთობლივი სამხედრო წარმოებისა და ტექნიკური მონაცემების გაცვლის თაობაზე განზრახვათა დეკლარაციას ხელი ვაშინგტონში მოაწერეს. ერთობლივი წარმოება და მონაცემთა გაცვლა უკრაინის შეიარაღებული ძალების გადაუდებელი ოპერატიული საჭიროებების დაკმაყოფილებას
მას ისახავს მიზნად, მათ შორის საჰაერო თავდაცვისა და კრიტიკული საბრძოლო მასალების წარმოების სფეროში. შეთანხმება ასევე ხელშეუწყობს სამხედრო წარმოებაში საინვესტიციო გარიგებების გამარტივებას. თავდაცვის მდივან ოსტინის თქმით, უკრაინის შესაძლებლობა კრიტიკული სამხედრო ტექნიკა ქვეყნის შიგნით აწარმოოს. მისი თავისუფლებისა და სუვერენიტეტის შენარჩუნების მყარი საფუძველია. პრეზიდენტმა ბაიდენმა ჩამოაყალიბა მკაფიო მიზანი შეერთებული შტატები ერთგულია თავისუფალი და სუვერენული უკრაინის, რომელსაც შეუძლია დაიცვას საკუთარი თავი დღეს და შეაჩეროს ახალი რუსული აგრესია მომავალში. ჩვენს მოკავშირეებთან და პარტნიორებთან ერთად უნდა გავაგრძელოთ მუშაობა იმისთვის, რომ უკრაინას დღეს დავეხმაროთ რუსული ძალების მოგერიებაში და ასევე შევქმნათ ძალა უკრაინისთვის, რომელიც შეძლებს შეაკავოს მეტი რუსული აგრესია მომდევნო წლებში. ეს ნიშნავს უკრაინის თავდაცვის ინდუსტრიული ბაზის გაძლიერებას, როგორც უკრაინის ამჟამინდელი სამხედრო ძალისხმევის მხარდასაჭერად, ასევე გრძელვადიან მომავალში უკრაინის ეროვნული ძალისა და შეკავების გასაძლიერებლად. მოკლევადიან პერსპექტივაში კიევს საშუალება ექნება სათადარიგო ნაწილების საჭირო წერტილებთან უფრო ახლოს აწარმოოს და შესაბამისად შეკეთებული სამხედრო აღჭურვილობა ფრონტის ხაზზე გაცილებით სწრაფად დააბრუნოს. ეს არის შესაძლებლობათა შორის ერთ-ერთი სარგებელი, რასაც შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანი ვაშინგტონისა და კიევის სამხედრო ინდუსტრიულ პარტნიორობაში ხედავს. მისი თქმით, უკრაინის ძლიერ და მდგრად თავდაცვის ინდუსტრიას გავლენა მის საზღვრებს მიღმაც ექნება და უსაფრთხოებას მთელს მსოფლიოში გააძლიერებს. საბოლოოდ, ჩვენი გლობალური მოკავშირეების და პარტნიორების დინამიური ინდუსტრიული ბაზებით ყველანი ვსარგებლობთ და ეს მნიშვნელოვანია ევროპის მიღმაც. უკრაინის სტრატეგიული მრეწველობის მინისტრმა აღნიშნა, რომ უკრაინის ძლიერი სამხედრო მრეწველობა, როგორც უშუალოდ მოკავშირეებისთვის, ასევე მათი გლობალური ინტერესებისთვის პოტენციურ სარგებელს მოიტანს. ყველამ ვიცით, რომ ომმა იერაღის მარაგები თითქმის ამოწურა, საჭირო იქნება ამ საწყობების შევსება. ამ ხრივ გრძელვადიან პერსპექტივაში უკრაინა უნიკალურია. ომის შემდეგ ნატოს ქვეყნების იარაღის საწყობების შევსების გარდა, უკრაინელი მწარმოებლები აღჭურულები იქნებიან საბჭოთა სტანდარტების იარაღის, ნატოს სტანდარტებზე მოდიფიცირების გამოცდილებით. მათ შეეძლებათ ეს ექსპერტიზა გლობალური სამხრეთის ქვეყნებს გაუზიარონ, რომლებიც ახლა რუსეთის მიერ მიწოდებულ იარაღს ეყნობიან. უკრაინასთან ერთობლივი წარმოებისა და სხვა სამრეწველო თანამშრომლობის შესაძლებლობები ორი ქვეყნის მთავრობების და მეწარმეების 300-ზე მეტმა წარმომადგენელმა ვაშინგტონში გამართულ კონფერენციაზე განიხილა. შეხვედრის ინიციატორი თეთრი სახლი და კომერციის დეპარტამენტი იყო, რომელმაც რუსეთის სრულმასშტაბიანი შეჭრის განმავლობაში უკრაინის დასახმარებლად მთელი რიგი ნაბიჯები გადადგა. ზადვართ უკრაინას საკუთარი თავდაცვის ინდუსტრიის ბაზის შესაძლებლობების გამოყენებასა და გაფართოებას ებაში დავეხმაროთ. თქვენ გაქვთ თავდაცვის ძლიერი ინდუსტრიული ბაზა, მაგრამ თქვენთან პარტნიორობით ჩვენ უნდა ვიმუშაოთ კერძო და საჯარო სექტორთან, რათა თქვენი სამხედრო ინდუსტრიული ბაზა გავაძლიეროთ, გავაღრმავოთ და უფრო ინოვაციური გავხადოთ. კონფერენციაზე სიტყვით გამოსვლისას უკრაინის თავდაცვის მინისტრმა თავდაცვის მრეწველობის ალიანსის შესახებ ისაუბრა, რომელშიც მისი თქმით უკვე 70-მდე ქვეყანაა ჩართული. უმეროვი ამბობს, რომ უკრაინის თავდაცვის ინდუსტრიული ბაზის გაძლიერება უკრაინისა და შეერთებული შტატების ეროვნული უსაფრთხოების ინტერესების საკითხია. თავისუფლების დაცვა გაერთიანებულ ძალისხმევას მოითხოვს. ტირანები და ტერორისტები თანამშრომლობენ და თავიანთ რესურსებს აერთიანებენ. თავისუფალ დემოკრატიებს შეუძლია ამას უპასუხოს და ასეც უნდა მოიქცეს. სოფლიოს თავისუფალ დემოკრატიებს ჭირდება არსენალი, რომელიც იქნება მშვიდობისა და სტაბილურობის გარანტი მომავალი თაობებისთვის. ჩვენი წარმოება დღითიდღე უახლოვდება ნატოს საარტილერიო, ტანკ და რაკეტსაწინააღმდეგო სისტემების კალიბრს. სწორედ ეს უზრუნველყოფს ბრძოლისველზე რუსეთის დამარცხებას. ეს არის ის, რაც მომავალში ჩვენს პარტნიორებს გააძლიერებს. კიევმა ქვეყანაში იარაღის წარმოებისთვის ძალისხმევა რუსეთის სრულმასშტაბიანი ომის დაწყების შემდეგ გააძლიერა. იარაღის ერთობლივი წარმოების თაობაზე ამერიკისა და უკრაინის შეთანხმების შესახებ ვოლოდიმირ ზელენსკიმ პირველად სექტემბერში ვაშინგტონში პრეზიდენტ ბაიდენთან გამართული შეხვედრის შემდეგ ისაუბრა. ქართლო შარაშენიძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. ეს გახდა ჩემ ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მე ხვალამდე გემჯდობებით, კარგად ზანდებოდეთ.